ფოთში ბათუმის ქუჩის მოსახლეობას უკვე წლებია სასმელი წყალი არ მიეწოდება. მოსახლეობა წყალს მეზობელი ქუჩებიდან ეზდება. საერთო საცხოვრებელში 30-მდე ოჯახი ცხოვრობს. შენობას სახურავის დაზიანებული აქვს, რის გამოც უამინდობის დროს ოთახებშიც ისევე წვიმს როგორც გარეთ. მოსახლეობა საცხოვრებელი ფართები ამდრომდე დაკანონებულიც არ აქვს. ისინი ხელისუფლებას პრობლემის მოგვარებაში დახმარებას თხოვენ. ბათუმის ქუჩის მცხოვრებლებს საგრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ლაშა ბერაია ესაუბრა და დახმარებას დაპირდა. ჩვენ გვინდა დაკანონება, შიშის ქვები თუ არ იმის მერე რომ ეს სახში სადროხე გაკეთებული მაქვს, რაღაც ბოსტანი მომყავს, იგი მომყავს, არ ვიცი ესენი რა დროს მოვლიან და მეტყვიან წადიო აქიდანო. ჩვენ ამას მოვითხოვ, თუ რამე დახმარება შეუძლია თავრობას და დეგვეხმაროს გაჭირებულ ხალხს. ბინიდანაც რო გამაგდონ, რანაირია სად უნდა წავიდე მე ამ ხნით კალი. როგორც ხედავთ, აქ ინფრასტრუქტურა სრულიად მოშლილია, აქ მცხოვრების მოთხოვნა არის სრულიად სამართლიანი და ბუნებრივი. გამომდინარე იქიდან, რომ მათ არ აქვს სასმელი წყალი ელემენტარული, მათ აქვთ პრობლემა, რაც არის მათი საცხოვრებელი ფართების დაკანონების პრობლემა. ამ ხალხს არ აქვს საკუთრების განცდა, რაც არანორმალური მოვლენაა ძევანდელ ცხოვრებაში. მათ ჭირდებათ ყურადღება.